ვმონაწილეობთ ერთ-ერთ ძალიან საინტერესო პროექტში, რომელიც დღეს მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ტაძარში არის დაგეგმილი და იქ სრულდება, სადაც თქვენ აკეთებთ პატარ-პატარა სპექტაკლებს სხვადასხვა წმინდანებზე. უცებ ხდება კომპაქტურად, მინიმალური დეკორაციით აწყობა სპექტაკლის და ამ მსახიობების აი ბოლომდე დახარჯვით იმ ისტორიის მოყოლა, რომელიც ეხება ამა თუ იმ წმინდანს. სამშაბათს 20 საათზე გადაცემა ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. ადამიანთა გადასარჩენად და სულების გადასარჩენად არის ეს დოგმატები და იგივე მრწამსი ჩვენი 12 მუხლი, რომელიც არის სიმყარე ყოველი ჩვენთაგანის, ხო?